გამარჯობათ მეგობრებო, ვისაც PUBG-ში შედის დაყენება გაინტერესებთ, შევდივართ Play Store-ში, ვიწერთ Telegram-ს. უბრალოდ ამას არა. ანუ ორივე იმას Telegram-ზე შეგიძლიათ, თეთრზედაც და ლურჯზედაც. მაგრამ ლურჯით უფრო უკეთესია, მე როგორც ვიცი. შევდივართ აი ამ Telegram-ში. აი იქ Simon Chat-ს ვეძებთ. აი ამით არ მოტყუდეთ. ამაზედაც ჩეთებია, მაგრამ იმდენად არ უმუშავებთ კეი და სხვადასხვა რაღაცე. აი იქ შევდივართ. აი ახლა ამოგიგდებთ შტრიხ-კოდსაც და თუ დასკენერებას შეძლებთ, დაასკანერეთ, თუ რა დაბლა სახელი უწერია, რის შემთხვევაშიდაც ამოვარდება Simon Chat-ი. შემდგომ ვიწერთ აი ამას. აი ამას რო გადმოვიწერთ, ვაკოპირებთ აი ამ ტექსტს. დავაჭერთ ამას. ოღონდ გლობალი ან ქორია უნდა განვაუწეროთ, სხვა შემთხვევაში საქართველოში არ მუშაობს სხვა, ასე ვთქვათ, PUBG-ები და რა თქმა უნდა ჩეთიც არ იმუშავებს. თვითონ აპლიკაციაც არ იმუშავებს PUBG. ჩამოტვირთვის შემდგომ ვაკოპირებთ აი ამ ტექსტს. როდესაც PUBG-ს გავხსნით, მას დაჭირდება ცოტა დიდი ხანი. აჰა, მე დავასტოვებ ცოტა ხნით, რადგან შევიდეს დიდი დრო დაჭირდება, ასე დაახლოებით 5 წუთი და მაგდენ ხნიან ვიდეოსაც ვერ დავდებ. და 5 წუთის მერე დაგიბრუნდებით. აი ახ ჩეთის კარებში ვწერთ Simon Chats, დაკოპირებულ Simon Chats. დავალოდებით ცოტა ხანი და ჩეთს გახსნის. ასე ვთქვათ, კარებს.